გადაცემა დაიწყო ჩართვით შტუტგარდიდან. ზაზა მიმინოშვილი, ჯგუფ შინის ხელმძღვანელი, მაია მიმინოშვილის ძმა ისაუბრებს. მას თავისი მოსაზრება აქვს ამასთან დაკავშირებით. ბატონ ზაზა, გამარჯობა. გამარჯობა. მესალმები. როგორ ბრძანდებით? დღეს არა, კარგად. თქვენი და თქვენს გამომხსნეს? იცით, ესე იგი, მიმინოთით. ხო, რა თქმა უნდა. იცით, ძალიან ბევრ ადამიანს დაწყდა გული, ვიცი, იმიტომ რომ ეს იყო ესე ვიტყვი, ერთადერთ წარმატებულ პროექტთაგანი, რომელიც უკანასკნელ წლებში საქართველოში შესრულდა და მისი ხელმძღვანელი იხსნება შუა გამოცდების დროს. ანუ როდესაც ძალიან ცუდი რაღაცები შეიძლება მოხდეს. ეს რას გულე მიზეზი უნდა ყოფილიყო სულად უჩვეულო. მოხსნის მიზეზი. და მე თქვენი ახალი ამბების მოსმენისას გავიგებ ხოლმე ამაზე და გავიგე კიდეც ის კომენტარები, რომ თითქოს ჩემი დიშვილი ლაშა ყანჩაველი იყო აქციაში იმ 200,000 კაცთა შორის და ეს იყო საკმარისი იმისთვის, რომ მაია განთავისუფლებული იყო. ეხლა მე უნდა გამოვთხდე, ახსარება უნდა თქვა თქვენ წინაშე, თქვენ მაყურებლების წინაშე, დამნაშავე და ის რომ ამდენ ადამიანს გული ეტკინა, ვარ მე. რატო? ჩემი ზარი 26 მაისს ჩემ ბავშვობის მეგობართან, მაია ფანჯიკიძესთან, რომელიც დაიწყო რას კვირა მოლოცვით 26 მაისის მშვენიერი დღის და შემდეგ ჩემი სურვილის 27 მაისს ყველაფერი ისე მოხდეს, როგორც საქართველოს ჭირდება, მოხდეს ისე, როგორც საჭიროა. ძალიან ბევრი ხალხი მოვიდეს და ძალიან დიდი წუხილი გამოხატეთ ჩემ პირადად იქ არ ყოფნის გამო, რომ საოცარი სურვილით ვიქნებოდი მათ გვერდზე და ყოველთვის ვიყავი კიდეც. მე ჩვენება, რომ თუ უცნაური მიზეზი უნდა ყოფილიყო, თქვათ, აი ესეთი ექსტრაორდინალური, იქნებოდა მხოლოდ ეს. რადგანაც მე ძალიან კარგად ვიცოდი, რომ ღია ეთერში ვლაპარაკობდი, რასაკურველია, ბუნებრივია და ჩვენ ავაშენებთ ის ქვეყანა, რომელშიც დას და ძმას საუბარში თქვათ, ეს ორი ადამიანი არ შეიძლება სხვადასხვა პოზიციაზე იყოს. აი დაუშვათ მე და დაუშვათ მე ვიტყვი შინისგან. ჩვენ არასდროს ღიათ არ ვილაპარაკია ჩვენ პოლიტიკური პოზიციაზე. აი დღეს მე შინის სხვა წევრების უფლებითაც ვილაპარაკობ. ეს ყოველთვის იყო მხოლოდ ერთი მიზეზი, ჩვენ ვაკეთებდით ქართულ მუსიკას და ვიმსახურებდით, როგორც შეგვეძლო ამ საქმეს. და რაც შეეხება პოლიტიკურ სიმპათიას, უკვე პირველივე დღიდან განსაკუთრებით ერთი ინტერვიუდან, რომელიც თქვენთან მოვისმინე, ბატონ ბიძინასთან, ამან გამოუგნა, რომ თუმე შეიძლება ზნეობრივად მოვიდეს ადამიანი პოლიტიკაში და ზნეობაზე იფიქროს და ზნეობის გამო გადაწყვიტოს ძალიან მძიმე რამ. ეს ხო შეიძლება თქვენი სატელეფონო საუბარი. მიყვარს გმირები ასეთი ბავშვობიდან და ნუ მთელი სული და გულით დავდექი სულიერად აი ამ მხარეს. მაგრამ თურმე საკმარისი აღმოჩნდა იმისთვის, რომ მე ჩემ მეგობარს მოულოცე ეს დღე და იცით, ძალიან ანერვიულებული ვარ. ჩვენ სხვანაირი სახელმწიფო უნდა ქონდეს. არ შეიძლება ესე ცხოვრება. მაია ფანჯიკიძესთან სატელეფონო საუბარი გახდებოდა დამატებითი მიზეზი თუ მთავარი მიზეზი? მგონი ეს უფრო დიდი მიზეზია, ვიდრე ის, რომ თუ ამაზე ვლაპარაკობ, რა სკოლა რეფორმებზე არ აყოლა რაღაც გასაგებია, მაგრამ ისეთ რა შუა გამოცდებზე არ შეიძლება. არა, რა თქმა უნდა, ბუნებრივია ეს ექსტრა. კარგი, ძალიან ჩემი მოხსნა მაგერთა სენიდან, როდესაც მე შუა ფესტივალზე გამოვდივარ და წარმოვადგენ რაღაც მნიშვნელოვანს, აი თქვათ მრავალჟამიერს ვამბობ. რა ექსტრაორდინალური მიზეზია, რა თქმა უნდა. ენიდან ჩემი ჩამოხსნა არ შეიძლება, დავამთავრებ ამ მრავალჟამიერს და შემდეგ შეიძლება ითქვათ, რომ მე არ ვარ მზად ამისთვის. რა თქმა უნდა, დიდი მადლობა. მოდი ლევან, შენია.